რანაირად აქ ამ ადამიანს ესეთი ვოკალი, აი არ ვიცი მეგობრებო. პირდაპირ შოკში ვარ. So bad. So bad. არ ჩამოვსულვართ კიდე აქ ვართ და ეხ ჩამოვდივართ. Yes, yes, ქუთაისში ვართ. ახ. ლეკა, ჩემ და ქალი თუ ამას უყურებს. რა პატარა მარიამი ხალხო? ნიკა მიშველე. რა ხდება? რა ხდება? რა ხდება მარიამ, რა შოუ? ბიჭო, რაღაცაო პატარა. ჩემი გამჭვირვებია გექეთილო. რა გინდა რა არის რა ის ხარ? დრამატული. ჰა? რატო ხარ დრამატული? დაიტენება. რა გვჭირს ღმერთო? კამერა აქვს 24%-ზე და დრამაში. დრამები მაქვს ეჭა ხალხო ჩემი, ესე იგი. კა არის მზად არის. ესეც მზად არის. მზად არის, მზად არის. პროსტა ერთი რაღაცა ვერაა მზად. რატო არ ვიცი? რაღაცა პრობლემებია ალბათ. მოიცადე, რას ნიშნავს მზად ვერ არის? ცუდად ვარ, კაროჩე. მართლა? ხო. რატო? არ ვიცი. ყავა არ გამიკეთე. ყავა შენი აგდევს, აი ხალხო, აი აგდევს ამის ყავა და საჭმელიც, სენდვიჩიც გაუკეთე, ეკლერებიც დაგიდე. პატარები ვჭამე. ეს რა თუ ფეიკ ეკლერია თუ რა უმედურება? ეს უფრო გემრიელია. მართლა ფეიკ ეკლერია, მაგრამ არ ვიცი, სპარში კრემის მაგივრად რაღაცა ხაჭო აქვს თუ რაღაცა. სპარში ვიყიდე, არ ვიცი. ხო და ვაიმე. ფუ. ფუ და ჭამს. ფეიკ ეკლერი. ფუ და ჭამს. ხო უნდა გავაკრიტიკო. ესეც ჭამე რა. არა, მოდი ვერ შევჭამ. შეჭამ. შენ ხო დიეტაზე ხარ. მერე? აუ მართლა რაღაცა ხაჭო აქვს შიგნით, მაგრამ. არ ვიცი, მეც არ მომეწონა, მაგიტო არ ვჭამ. არ მინდა გეფიცრებ, ცუდად გავხდი წერა. არ მინდა გთხო მართლა, ცუდი გემო აქვს. და მე დამიტოვე, რომ ანუ ეს ცუდი გემო. იქნებ შენ მოგეწონას თქო. მე ხო იცი ტკბილი დიდად არ აუ ნახე. წამო იქ წავიდეთ. ტკბილი გემოები თუ არ მოგწონს ჩემთან რა გინდა? შენ ტკბილი არ ხარ, შენ მწარე ხარ. მე ჯერ მწარე უნდა ჭამო კვლავ ტკბილი თუ ეძებ Excuse me. აი არია. ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი თუ ეძებ გამახსენია ჩემო. როგორ არის ხალხო გეხვეწები დაწერეთ ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი თუ ეძებ თუ მარტო მე ვიცი ეგ. გემოვნებაო. ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი თუ ეძებ გემოვნებასაო მარიამ, მაგიტო ვარ მწარე. ვაუ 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 ვაუ, ჯავა, საღო. Yes, of course. Yes, yes. ყვავილები ანახე ხალხს? ლელუს და დიასას მეგობრებმა გუშინ რომ გაიგეს რომ ვიყავი ქუთაისში გამომიგზავნეს ვარდები და თავიდან ვიფიქრე ბომბი ხო არ არის მეთქი და იხუმრა. არა ვხუმრობ, უბრალოდ გამიკვირდა ლელუს და დიასას მეგობრებმა რომ ყვავილი. რატო გაგიკვირდა ვერ ვხვდები? არ ვიცი. მადლობა, ძალიან დიდი არ ვიცი ვინ არიან, მაგრამ ძალიან მესიამოვნა რომ ესე ღამის 3 საათზე. ჩემს გამო შეწუხდნენ და ესეთი ლამაზი ყვავილები გამომიგზავნეს და კიდევ ძალიან დიდი მადლობა მათ. აიღე ჩემო სიყვარულო. მადლობა. მარიამ. აი, რა საჭირო იყო ეხლა? კამერის დაპრიალებები და რაღაცები. აი, ეხლა არ არის რაც უნდა ვიტყვი. გავიმართე. მოყვა. კარგად. რა მარტივად მომშვიდობები ხოლმე, მაგის გამო ხო იცი? აღარ გეტყვი ეხლა ლაივს რო გადაშავ, მერე გეტყვით, თორემ მე ხალხი მე წერს, რომ აი მარიამს თავი დაანებენ უსცემ და რაღაცები. რატომ ცემ ჯავა? მოიძახი ჯერად? 10 წუთში მოვაო ტაქსი. კი არა და მანქანა. ხატია. სად ხარ ქუთაისში? გრიშაშვილის ქუჩა არის. და ეხლა 10 წუთში მივდივართ თობოლისში, იმედია მშვიდობით ჩავალთ, ისეთი ყინვები და თოვლი და რაღაცები არის. როგორი იყო პარიზი? ვაიმე იდეალური, განსაკუთრებით მომეწონა. ვაი, ქალაქის ტური რო იყო მეორე დღეს, თუ მესამე დღეს დავიღალე ცოტა რა. ბევრი რამე დავათვალიერეთ ძალიან, აი ძალიან და აი ძალიან დავიღალე მართლა. ყველაზე მეტად მომეწონა დისნეილენდი, აი არ ვიცი, მთელი დღე დაღლაც კი არ მაწუხებდა, იმ დონეზე გავერთეთ. ერთი ის იყო, რომ აი რიგები იყო რაღაცა სასწაული და დიდი. და ანუ ყველაზე მეტად მაინც ეგ დღე გამისწორდა და კიდე თავისუფალი დღე რო გვქონდა ბოლო დღეს მე და ნიკას, თავისუფალი დღე ბოლოს წინა დღეს, ყველაზე მეტად თავისუფალი დღე გამისწორდა, რადგან რავი რა, აი ჩვენ პონტში ვიყავით მაინც, ხან იქ ვიარეთ, ხან აქ ვიარეთ რაღაცა და რავი რა, ნიკა გავიდა ეხლა აივანზე, მეგობრებო, რომ მოწიოს. ხო რა, მოკლედ, ეხლა 10 წუთში მოვა მანქანა ჩვენი. მივალაგე სახლი უკვე რაღაცა, მაგრამ რამდენიმე ის დარჩა გასაკეთებელი და რა ლომა ხალხო, რა დროს შვილიარებს ამბობთ, ბავშვები ვართ ჯერ. ხო და წავედი ახლა და თბილისში რო ჩავალ, აუცილებლად გამოვალ ლაივში. იმიტომ რომ ეხლა უეჭველი უნდა წავიდე. გაკვეთით მიყვარხართ და დღეს უეჭველი გამოვალ.